გაუჩინარებული რუსი აქტივისტის ახლობლები არ გამორიცხავენ, რომ რაფაელ შეპელევი საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიასთან მოტყუებით მიეყვანათ ან დაეშანტაჟებინათ. Მისი თანამოაზრები ახლა დეტალების დადგენას ცდილობენ, თუმცა ცხადია ინფორმაციის გადამოწმება რუსულ მხარესთან თითქმის შეუძლებელია. Როგორ აღმოჩნდა პუტინის რეჟიმის გამოქცეული აქტივისტი რუსეთში? გიორგი კიკაბიძე ეძებს ამ კითხვაზე პასუხს, ის გვიერთება პირდაპირ ეთერში. გიორგი, სულ ცოტა ხნის წინ საზღვრის კვეთაზე პასუხისმგებლობა უწყებამ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა განცხადება. Ვთქვი, რას ამბობს გომელაურის უწყება, სხვათა შორის აქვე მაყურებელს შევახსენოთ, რომ სწორედ აფგან მუხთარლის გატაცების საქმეზეც დაზარალებული სწორედ გომელაურს ადანაშაულებდა მისი გატაცების დაგეგმვაში, მაშინ ის სუსის უფროსი იყო. Diacteona și Naga Sakmeta Saministrom Ganshadeba Cotahnis din Gaucela, Dam Ganshadeba și Agnișnulia, Isrom Rusma activistma, Sakartulos teritoria, Datova, Tormit, Octombrie, sa ocupație, Hazis, Gavli, Trogor, Zalova, Niuțreba, Ganmart, Ausmatakt, Damadas Turabelim, Itsebule, Bebits, Mative informații, Arsaboben, Twitm Hilo, Lebits, Macioris, Saubaria, Taxis, Mzolzer, Romulmat, Rusia activisti, Tbilisidan, Kirbal și Chaihuana, Saidana, Zuke, activistis, Kavali, იკარგება ახლა საინტერესოა გამოაქვეყნებს თუ არა ვახტანგ გომელაურის უწყება ამ მტკიცებულებებს ჩვენ ბუნებრივია ველოდებით ფოტო და ვიდეო მასალა სადაც კონკრეტულად ჩანს რუსი აქტივისტი ჯერჯერობით უცნობია მიმართავს თუ არა ამ ზომას შინაგან საქმეთა სამინისტრო ფორმულას რესპონდენტების განცხადებით კი არ არის გამორიცხული რომ უკვე რუსი აქტივისტი ნაცემი იყოს მათივე ინფორმაციით მისი ცოცხლის საფრთხე ემუქრება, ფორმულამ ასევე გაარკვია, რომ რუს აქტივის ჯერჯერობით არავინ იცავს და საინტერესოა ამ მხრივ როგორ განვითარდება მოვლენები, ვინ დაიცავს მის ინტერესებს. ჩვენი რესპონდენტები ამბობენ, რომ მისი ცოცხლის დღეს საფრთხე ემუქრება. Ახლა ადვოკატი ეძებს მას, რამდენადაც ვიცი, კავშირი რაფაილთან არ არსებობს. წინასწარ ვერაფერს ვიტყვი, მაგრამ შეიძლება სცემეს, აწამეს, გულისხმობ რუსეთის უშიშროების ოპერ მუშაკებს. ამ ყველაფერს გავიგებთ, როდესაც რაფაილთან ადვოკატი მოხვდება. საქართველოს პოლიციის ვერსიით, ის წავიდა სოფელ კირბალში ტაქსით, საკუთარი ნებით მივიდა რუს მესაზღვრეებთან. Შეიძლება თვითონ მართლაც მივიდა, მაგრამ შეიძლება პირდაპირ გაიტაცეს თბილისიდან, ან წავიდა იმის გამო, რომ ემუქრებოდნენ ან აშანტაჟებდნენ. Sinamdulesi da rogorc mohda amas gavigebt, rodesats advokati mohteba mastan. Echu mepareba rom Raphaili tavats asuliqo Rusetshi, radgan itsoda rom mis tsinaagmdek sisqli samartlis sakme iqo aghzruli. Rotsa ambobe rom mtkitsebulebebi arsebobs zalian minda rom nakho, radgan es adamiani absolutrat konkretulat iqo saptxis kvesh, chven vitsit rom saptxis kvesh iqo, tvitonats ratkma unda itsis da itsoda, amitom chemtis gaurkveveli ია როგორ თავისი ფეხით ჩავიდა სოფელ კირვალში, რომ შემდეგ აღმოჩენილიყო ოკუპირებულ ტერიტორიაში და შემდეგ ვლადიკავკაზში, ციხეში, სადაც ახლა არის. Რასაკვირველია, მე მიშდება ეჭვი, ყველას უშდება ეჭვი, ვინც ამ საქმეში ოდნავ მაინც ჩახედულია. Გაურკვეველია, დაუჯერებელია, რომ თავისი ფეხით ეს ადამიანი იქ მივიდოდა. Აქ არსებობს ორი ვარიანტი. პირველი არის ის, რომ მას აშანტაჟებდნენ, მაგალითად რუსეთიდან სპეცსამსახურები უკავშირდებოდნენ მას და არ ვიცი, აშანტაჟებდნენ მისი ნათესავებით, მისი შვილის მომავლით, ან სიცოცხლით, ან თავისუფლებით. სავსებით შესაძლებელია. მეორე ვარიანტი არის ის, რომ საქართველოს მთავრობა სადღაც იტყუებოდა და ის ადამიანი იყო მიყვანილი იქ ძალით. საქართველოს მთავრობის, საქართველოს სპეცსამსახურების მონაწილეობით. Așantajebden tu ara rus activist da miqvanes tu ara is motqvebit saokupatsio khastan akhla es aris ori mtavari kitva romezec pasuxi soret gomelauris utqeba munda gasses chven medisar madgelebi vitqovt konkretul mtkitsebulebeb shinaga sakmete saministrom ganskhadeba ki gaavrtsela tumtsa bunebrivia sandoba zalyan naklebia da chven velodebit konkretul masalas mtkitsebulebas matchoris gadaadgilebas rogor chajda rusi aktivisti taksshi da rogor mie მართებოდა ის კირბალში საინტერესო ასევე ამ ხნის განმავლობაში როდესაც მან ეს გზა გაიარა ჰქონდა თუ არა ვინმესთან კომუნიკაცია მათ შორის ტელეფონის საშუალებით ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით კითხვები დავსვით საკანონმდებლო ორგანოში ქართული ოსნების დეპუტატების კომენტარები მოვისმინოთ
საუბრობთ იმაზე, რომ როგორ შეიძლება და სახელმწიფო სპეცსამსახურების გარეშე გამქრალიბო. გაქრა თუ არა საერთოდ არ ვიცი, გაქრა თუ არა საერთოდ არ ვიცი, დარწმუნებული ვარ თქვენც კი არ იცით. თქვენც კი არ იცით, არ გაქრა, ასე რა სკმაროთ, გაქრა. აქედან გამომდინარე მე კომენტარი გავაკეთე და შევფასე. მე არ მაქვს ინფორმაცია ამის შესახებ, საერთოდ პირველად მესმის ამ ამბის შესახებ, ამიტომ ვერანაირ კომენტარს ვერ გავაკეთებ ამის შესახებ, უნდა მიმართოთ ალბათ სამართალდამცავ სამსახურს. როდესაც რუსი აქტივისტის გაუჩინარების შესახებ ინფორმაცია გავრცელდა, მედიაში ყველას ბუნებრივია გაახსენდა აფგან მუხტარლი, რომელიც თბილისის ცენტრიდან უგზო-უკლოდ გაიტაცეს და ბუნებრივია ახლა მთავარი კითხვები სწორედ მიემართება ძალობანი უწყებების მისამართით, როგორ გაუჩინარდა რუსი აქტივისტი საქართველოს ტერიტორიიდან, როგორ ჩანს რუსი აქტივისტი ჩვენს ქვეყანაში თავს უსაფრთხოდ გრძნობდა, თუმცა ახლა შეგვიძლია დანამდვილებით ვთქვათ, რომ აქტივისტი იმყოფება ამ ტრულ სახელმწიფოში, სადაც მისი ცოცხლის საფრთხე ემუქრება.